დავით როგავა ძაღლების მოშენებითაა გატაცებული. ახლა 20-მდე ძაღლს სულის და გულგრილად ვერსაუბრობს ახალ კანონპროექტზე, რომელსაც პარლამენტი სავარაუდოდ ივნისში მიიღებს. მანამდე კი მისი განხილვა საგაზაფხულო სესიაზე მოხდება. ემოციებით მანიპულირებას ცდილობენ, როგორც ყოველთვის, რა თავისთავად არის აბსურდული კანონი, ერთი მთავარი პრობლემა ეს არის და რაც უფრო ცდილობენ რომ რაღაც დააკონკრეტონ, უფრო მეტ აბსურდამდე მიდიან. მთავარი პრობლემა რაც აქ ამ კანონს არის ის, რომ რაღაც ახალი ინსპექტორები იქნება ეს თუ თანამშრომლები თუ ვიღაცა უსაქმურები, მოკლედ ვინც უნდა შემდეგ არაფრის კეთებაში და არაფრის კეთებას კიდე რა უჭირს, მავნებლობაში უნდა მიიღონ ფული. შემოთავაზებული კანონპროექტი შინაურ ცხოველებთან დაკავშირებით არაერთ მიმართულებას ეხება. აქედან ერთ-ერთი დაწესებულებებში ცხოველის შეყვანის აკრძალვაა. გარდა ამისა, კორპუსის ბინაში 3-ზე მეტი ცხოველის ყოლისთვის მეზობლების თანხმობის მოპოვება ხდება საჭირო. სპეციალისტების შეფასებით კანონპროექტი აბსურდულთან ერთად მავნებლობას ისახავს მიზნად. მიიჩნევენ, რომ ცხოველის კეთილდღეობის სურვილთან საერთო არაფერი აქვს. 25 კვადრატულში მცხოვრებ ადამიანს ყავს 3 ფისო და 150 კვადრატულ მეტრში მცხოვრებს ყავს 3 ფისო. სრულიად განსხვავდება ეს სივრცეები და ეს მოცემულობა ერთმანეთისგან. ამ ადამიანს შესაძლებლობა ჰქონდეს კიდევ ერთი ცხოველის დამატების, თუნდაც ქუჩიდან ან თუნდაც თქვათ შესყიდვა უნდადეს და ამის შესაძლებლობა არ მიუცეთ. ცხოველთა უფლებადამცველებში კრიტიკა სხვადასხვა დაწესებულებაში შესვლის აკრძალვამაც გამოიწვია. ცივ სეზონზე გადარჩენის ერთ-ერთი გზა მიუსაფარი ცხოველებისთვის თბილ სივრცეში თავის შეფარება იყო. სწორედ აქედან გამომდინარე მიაჩნიეთ, რომ ეს კანონი არ არის კავშირში რეალურ საჭიროებებთან. უამრავი ცხოველის თბება ასეთ სივრცეებში და პრინციპში გადარჩება სწორედ იმიტომ, რომ თქვა შეფარებული ყავთ სხვადასხვა მაღაზიებსა თუ სხვა დაწესებულებებს. ალბათ ამაზე არ დაფიქრებულან კანონის ავტორები და ჩვენ ვეცდებით, რომ თქვა ამ საკითხებზე თქვა მეტი ყურადღება გამამახვილებინოთ. კანონპროექტი არ მოსწონთ არც ოპოზიციაში. მიიჩნევენ, რომ კანონის არასრულფასოვნებასთან ერთად მისი მიწოდება საზოგადოებამდე არ მოხდა სწორად, რამაც გააჩინა ბევრი კითხვა. ამასთან ერთად მათთვის ბუნდოვანია კანონის აღსრულების ნაწილიც. ვერცერთი კანონი ვერ მოაგვარებს ამ პრობლემას, თუ კონკრეტულად არ იქნება კანონის აღსრულება ეს ერთი და კანონის აღსრულებაზე ჩვენ არ ქონდა არავითარი ინფორმაცია და მეორე, თუ არ იქნება სახელმწიფო, მუნიციპალიტეტები, ქალაქ თბილისის მერია ჩართული სტერილიზაციის პროგრამაში, რომელიც არის ძალიან ძვირი კონკრეტული ადამიანებისთვის. თავად კანონის ინიციატორი მიიჩნევს, რომ პირადმა საკუთრებამ ხელი არ უნდა შეუშალოს სხვათა უფლებების დაცვას. სწორედ ამას ემსახურება ახალი კანონის ინიციატივა, რომელიც ცხოველების დაწესებულებებში შესვლას გრძალავს და ამასთან ერთად 3-ზე მეტი ცხოველის ყოლის უფლებას. ამ აკრძალვის ფონზე კითხვები ჩნდება შემდეგ დათქმებზე. როცა კანონი არანაირ შეზღუდვას არ აწესებს მიუსაფარი ცხოველების აყვანის შემთხვევაში. ჩვენმა საკუთრებამ ხელი არ უნდა შეუშალოს სხვათა უფლებების დაცვას. გამომდინარე იქიდან, რომ არის ძალიან ბევრი მიმართულება მუნიციპალური ორგანოებისადმი, ასე ვთქვათ, სამეზობლო დავების განხილვის კუთხით, შესაძლებელია რიგ შემთხვევაში ეს იყოს გამოსავალი მეზობლების შეჯერება. თუ ვინმე უკეთესი მოსაზრება აქვს არგუმენტირებული ვიდრე 3, ჩვენ ამ თემაზე შეგვიძლია ვიმშვიდოთ. თითქმის ყველა მიმართულებით დაწუნებული კანონპროექტისთვის ბიუჯეტიდან 80 მილიონი ლარია გამოყოფილი. დეტალების შესახებ პრეზენტაცია პარლამენტში ხვალ გაიმართება. საინტერესოა, გაითვალისწინებს თუ არა ქართული ოცნება სპეციალისტების მოსაზრებებს კანონში არსებულ ხარვეზებთან დაკავშირებით.